შესაბამება ბამება თუ არა არ არესტავრირებული ბაგრატის ტაძრის სახურავი მის ისტორიულ ფერს. სპეციალისტებისთვის მიუღებელია ბაციმწვანე შეფერილობის სპილენძის გადახურვა. ამბობენ, რომ ტაძრის არქიტექტურისთვის ეს შეუხამებელია. ამოსაზრებას არ ეთანხმება ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი კალისტრატე, ის სახურავს უნიკალურს უწოდებს. ჩვენ გვაქვს დრო ეხლა საქართველოს აღმშენებლობის. ჩვენ ყველაფერი უნდა აღვადგინოთ, ყველაფერი უნდა ავაშენოთ. ფანტაზიები მიათე მე-11 და მე-12 საუკუნის ქართულ ხუროთმოძღვრულ თემაზე. ასე უწოდებენ ხელოვნებათ მცოდნეები პრეზიდენტის ინიციატივით აღდგენილ ბაგრატის ტაძარს. გოგი ხოშტარია მიიჩნევს, რომ ძეგლის კომპოზიციური წყობა დარღვეულია. Უმათეს ეს მონაცოდა მომრგვალებული არაწახნაგოვანი ფორმა ოშკს შემეორებს. არ ვიცი ჩვენ ეგრე იყო მაშინ, მე ეს არა გვაქვს ამის ისა. ხელისხვანერი, ანუ ყველა კომპონენტები ცოტა მექანიკურად ვერთებიან, მე რო ავიღო ამის ცხვირი, ამის თვალი, ამის შუბლი, ამის ფეხი და ერთმანეთზე მივადო, ცოცხალი ორგანიზმი ვერ მივიღებო. საპატრიარქოს არქიტექტორ რესტავრატორი თამარ ნემსაძე ტაძრის რესტავრაციას საერთო ჯამში დადებითად აფასებს, თუმცა მისთვის მიუღებელი ტაძრის სპილენძის სახურავის ფერია. ეს აღარც დაეჟანგება, აღარც ფერ შეეცვლის, აღარც ლაქები არ გაუჩნდება. ეს რო იყო ცოტა ჭნელი, ცოტა მაშინ უფრო სხვა სახე ექნებოდა და ეხლა არის თვითონ ფერი ძალიან შეუფერებელი და არაფერი აღარ ეშველება. მეოფე კალისტრატე, რომლის კურთხევით პრეზიდენტმა ბაგრატის ტაძრის ჯვრის აღმართვის ცერემონიაში მიიღო მონაწილეობა, ამბობს, რომ ტაძრის სახურავის ფერი ისტორიულს შეესაბამება. ეს არის უნიკალური სახურავი. ეს არის სპილენძი, ხო, დაძველებული, ძალიან ძვირადღირებული. რაც იყო ფერი ადრე, იგივე დარჩა. ეს ის გამოკლებები არის. ფარში საცემი არის, მაგრამ იქ ისეთი განგარიშებები არის, რომ რამე თუ შიდა გადახურულობა არის სპილენძის, იგი დაჯდება სპილენძის ფერში და დროს ნოუსრებს. სპეციალისტების ნაწილი არ გამორიცხავს, რომ ძეგლი UNESCO-ს სიიდან ამოიღონ, რადგან მათი აზრით ტაძარი გარკვეულ კრიტერიუმებს ვეღარ აკმაყოფილებს.